ბიძინა ივანიშვილმა დაკისრებული ჯარიმა გადაიხადა მის შესახებ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ოფიციალური განცხადება გააკეთა. 77.325.075 ლარი დაახსრულების საფასური 5 მილიონი ლარი. თანხა ივანიშვილმა გუშინ საქართველოს ბიუჯეტში გადაიწყა. შეგახსენებთ, რომ 24 ივნის მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ ორგანული კანონის შესაბამისად უკანონო შემოწირულობისა და პოლიტიკური კორუფციისთვის ბიძინა ივანიშვილი დაჯარინდა. აუდიტის დეპარტამენტის უფროსის ნატო ზაალიშვილის განცხადებით დაკისრებული ჯარიმა პასუხისმგებელმა პირმა სრულად დაფარა. აუდიტის სამსახურის განცხადებით აუდიტი ყველა სამართალდარღვევაზე რეაგირებას მომავალშიც გააგრძელებს. ბიძინა ივანიშვილმა დაფარა კანონის საფუძველზე მისთვის დაკისრებული ჯარიმის თანხა 74.325.075 ლარი და აღსრულების საფასური 5.202.774 ლარი.